გამარჯობათ, მე ვარ ალექსი ზაზიკაშვილი, ქვემო ქართლის რეგიონული დირექტორი. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ქალაქ მარნეულში, სოფელ ბაიდარში, კერძოდ ბაქარ მუმლაძის ნაკვეთში. მინდა წარმოგიდგინოთ დეკალბის ჰიბრიდი 4253, რომელიც არის 350 ფაოიანი. ის ხასიათდება მედეგობით კლიმატური პირობების მიმართ. ასევე მას აქვს ძალიან მძლავრი ფესვთა სისტემა. მცენარის სიმაღლე არის საშუალოდ 2.30 და არის ჩაწოლის მიმართ ძალიან მედეგი. ასევე ხასიათდება კარგი მოსავლიანობით. ტაროს შემოწერილობა არის 18. მარცვლის ტიპი არის კბილისებური, ხოლო მისი სიგრძე, ტაროს სიგრძე, მარცვლების რაოდენობა არის 35. დღეს ავიღეთ საადრეო ჰიბრიდების მოსავალი. მომდევნო რამოდენიმე კვირის განმავლობაში ავიღებთ დარჩენილ ჰიბრიდებს და მიღებულ მოსავალს შემოგთავაზებთ ამავე ვიდეოში.